გიორგი ცაბაძის 100 წლის იუბილეს ფარგლებში ჯგუფმა ალილომ ახალი სიმღერა ჩაწერა, რომლის პრემიერა დღეს ჩვენს გადაცემაში გამართება. მე ამ თემაზე ჩვენი სტუმრები, ანსამბლ ალილოს წევრები გია დავითიანი, ლაშა ღვონტი და სანდრო კობახიძე გვიამბობენ, რომლებიც შემოგვიერთდებიან ახლა სტუდიაში. დილამ შვიდობი. შემოგვიერთდებიან რამე, ილაპარაკებენ და დანარჩენები უკვე სიმღერაზე შემოგვიერთდებიან. დიდი მადლობა რომ მოგწერთ. გილოცავდება. და გვიხარია რომ ჩვენი სტუმრები ხართ დღეს. მოგი გითხოთ. მე შევჭდი ჩაცმულობაც ერთ იმაშია თბილისია თბილისური ხო ძალიან კარგად გამოიყურებით უნდა აღვიჩინოთ იქნებათ ყველას ძალიან საინტერესო თემით ხართ დღეს ჩვენთან სტუმრა და მოდი დავიწყოთ საუბარი ამ სიმღერით რა სიმღერაზე ახალი სიმღერა ამ სიმღერაზე დავიწყებთ და ჩაცმულობაზე რო ვისაუბრეთ სამი შავ სამოსიანი შემოვიდა და ხა თეთრები შემოვლა და დანარჩენი სამი თეთრი შავ თეთრები კონტრასტი კი და არის ახალი სიმღერა რაც შეგიწერიათ დღეს უნდა ბატონო შეგძანეთ და გავაგზავნეთ ახალი სიმღერა თბილისობისთვის ჩაუწერეთ სიმღერა გახლავთ მე ფაიტონე ყველასათვის ნაცნობი სიმღერა და რაღაც ემოციურად ისეა რა თქმა უნდა თბილისს უკავშირდება და ძველი სიმღერების გაცოცხლება კიდევ გაცოცხლება არ ჭირდებოდა ამ სიმღერას რა თქმა უნდა მაგრამ მომავალ თაობას აი პატარებს კიდევ ერთხელ შევახსენებთ რომ არსებობდა ასეთი გენიალური სიმღერა არსებობს ბატონი გიორგი ცაბაძის და ბატონი გიორგი ცაბაძე და თბილისი განუყოფელია და ახალსო 100 წლის იუბილეზე კი 100 წლის იუბილეზე იმედ და საქართველოს ქალაქებში გრანდიოზული კონცერტები დადება გიორგი ცაბაძის იუბილის ადმინიზღნილი და ჩვენც აქტიურად მონაწილეობთ ამ ღონისძიებებში და მოკლედ ძალიან გვიხარია, ძალიან ბედნიერები ვართ, რომ დღეს მოვასწარით ამ სიმღერის გამზადება. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ახლებურად გაჟღერდება კიდევ ერთხელ. ძალიან ბევრი ვიცვალეთ, ძალიან ბევრი ვიფიქრეთ, იმიტომ რომ თავის დროზე ბატონ ბუბაკიკაბიძეს აქ არაჩვეულებრივად შესრულებული და მისი ბრენდული სიმღერა იყო და მეორე საერთოდ კიდე ძალიან ბევრი ადამიანმა შეასრულა და ძალიან რთული ამოცანის წინაშე დავდექით და ძლიერი ვიცვალეთ. ეს რისკია თავისებური, იმიტომ რომ მე მაგასაც ჩემი ბავშვობის სიმღერა ეს მე ფაიტონე ჩვენ შობლებს განსაკუთრებით უყურებთ და უყურებდით კიდეც და აი როგორი იყო წარმოდგენა წლებში გავე მახსოვს ვიცა აი დაახლოებით სიმღერის კი ხო და ეგრევე აიწაცა ხალხმა და ყველა მანქანაში ყველა მანქანაში რა თქმა უნდა რადიო მიმღებში ყველა ამიტომ უფრო რთული ხო აქ ნახეთ ხაზე გაუსეს ასაკს და ხაბიან კიდაში და იმორია მაგრამ ის ასაკს უნდა გაუსვა ხაზე მე თვითონაც უბრალოდ მე არ მახსოვს ამას ძალიან ხშირად როდესაც განსაკუთრებით ახალგაზრდებმა იციან ხოლმე ძველი სიმღერების რაღაც თავისი ახალი შტრიხები შეტანა და ხშირად არის პროტესტი რომ ასე რაღაცას ნუ მიუდგებით ეს ასე არ შეიძლება და რაღაც რჩევებიც არის შენიშნების რაი და ასე შემდეგ თქვენ ახლა ისაუბრეთ რომ ბევრი ინერვიულეთ ბევრი იწოლეთ არის რაღაც განსაკუთრებული ან რა ქვია იმ დამოკიდებულებას როდესაც ნერვიულობთ როდესაც ძველი სიმღერა ახლებურად უნდა გაჟღერდეს. პირველ რიგში დიდი პატივისცემა და საოცარი ნიჭიერება იმ ადამიანების, რასთან მიახლოებაც ძალიან რთულია რა და შენც თუ არ გაქვს გზა გავლილი და გამოცდილება თუ არ გაქვს და ასე ვთქვათ, სივი არ გაქვს ისეთი რომ გაკუფლება რომ შეეხო ამას, ძალიან რთულია. პირველი ეს უფლება მნიშვნელოვანია. ხო, მოხდა ეს მორალური უფლება. ხო, მორალური, ახლა კონსტიტუციაში ეს არ წერია ალბათ, მაგრამ მორალური მომენტი ერთი. რა თქმა უნდა. მეორე რომ ეს ახალი უფრო უკეთესი უნდა იყოს, ყოველ აი რითი უკეთესი უნდა, რითი უნდა იყოს. ახალში შენ უნდა გამოჩნდე, საკუთარ თავს უნდა დაემსგავსო და შენ ალილო უნდა იყო ალილო და შენ სტილს და შენ მიმართულებას უნდა მოარგო ისე, რომ არ შეეხო ძირითად პრინციპებს, მელოდიური ნახაზი არ უნდა შეცვალო, გემოვნების კომპრომისზე არ უნდა წახვიდე და ასე შემდეგ. კარგი, იმ სიმღერას თავის დროზე ერთი კაც სიმღეროდა. ახლა ანსამბლი ამას როგორ არის ეს კიდევ მეორე სიმღერაა. ძალიან საინტერესოა. ხაში დაწმუნდებით. თუ შეიძლება ერთ-ერთი მადლობა რო ვარ თქო არ არსებობს, ამიტომ ძალიან კარგი მაგაცმო. რომა გიორგაძემ გააკეთა ეს ყველაფერი მის სტუდიაში ჩაიწერა. იდეაც მისი იყო, მე მაინტერესებს. არა, სხვათა შორის იდეა მისი არ იყო, იდეა ალილოსი. იდეა ალილოსი იყო.
მაგრამ მინდა მადლობა უთხრა გიორგი რაზმაძეს მინდა ძალიან დიდი მადლობა უთხრა ვინც ეს ყველაფერი შესაძლებელი გახადა რომ ეს სიმღერა ჩვენი რაზმი რომელიც სულ გვიდგას გვერდში და მადლობა უთხრა თან გადასაღადა საყვარელ კაცს ჩვენ ეს ზათარი რომ სიკეთე გააკეთოს რა შეიძლება სიმდია ხო გადანაწილება სახლ ამდენ ხმაზე იცით რა არის აი ჩვენ ასამში ესე ხდება ხოლმე ვისაც მოერგება ეს ასე ვთქვათ ფრაზა მღერისის და ამაში ძალიან მარტივად თან ხდებით ხოლმე იმიტომ რომ ეხლა ექვსნი ვართ და ხუთი კაცი რომ უყურებს ერთ კაცს რომ მღერის და მისია რა თქმა უნდა აუცილებლად იმან უნდა ანუ როცა მასოსმინეთ ყველა თქვენი აიღეთ თუ ვინმე მეფა გადაანაწილას ხოლმე ანსამში ისეთი დემოკრატია ასეთი დემოკრატია არის მისაბაცი მაგრამ დემოკრატიაში ხო არის რაღაც ბრძოლები არანაირი ბრძოლა არ არის იმიტომ რომ ყველა შინაგანად იცის ვის რა უხდება ამ ფრაზას მე ვიტყვი და რაღაც ხო არა იცით რა მოდი ვცადოთ აბაცადე შენ და ეხლა საერთო აზრს ხო, იმიტომ რომ ჩვენი მთავარი მიზანი არის რომ საერთო შედეგი დაიდოს ძალიან მაღალი და პირველ რიგში მე აქამდე მოვდიოდი და მერქვა სამხატრო ხელმძღვანელი, მაგრამ როდესაც ნახე ახალგაზრდების შემართება, მათი ნიჭი, მათი დამოკიდებულება, ხო, მესმის, მაგრამ აი ეს დამოკიდებულება, როცა ახალგაზრდების ნიჭი გადადგა, როცა ნახე, ხო, გადავდექი, ჩემინები და ანუ კი არ გადავდექი, უბრალოდ მარა განგური გარხარდა ისე რამდენ თაგი არის. არა, რა თქმა უნდა, შინაგანად. არა, იცით რა შეიძლება. ძალიან ნიჭიერები არიან, ყოველს თავისი ხედვა აქვს და მე ყოველთვის უსმენ ამას. ითვალისწინე, ალბათ, ხო, იმიტომ რომ, ხო. იმიტომ რომ ძალიან ისეთი ოჯახებიდან მოდიან, ისეთი ადამიანები არიან, ისეთ სკოლა აქვს უკვე გავლილი, უკვე ამდენი წელია ერთად მღერით, რომ ყოველს აქვს თავისი ხედვა და ის ძალიან საინტერესოა. არ შეიძლება ერთპიროვნულად გადაწყვიტო რაღაცეები. რა თქმა უნდა, ესეც საინტერესოა. როდესაც ბოდიშინსა და დაგითხოვთ რომ როდესაც იდეა გავიგე თქვენია და მაყურებელსაც უთხარით, მაგრამ როდესაც უკვე სანახავად მიხვედით, უკვე გამზადებული რაღაც აწყობილის, აი პირველი რეაქცია როგორი იყო? როგორიც მოისმინეთ პირველივე ვერსია, ასე დატოვეთ თუ პატარ-პატარა ცვლილებები მაინც შეიძლება? არა, მაგაზე იყო, ჩატში იყო მთელი ამბავი. ისა მოვიღოთ, ეს ჩავსვათ, ის ისავქნათ, ის ხმა იქ არ მიდის და ასე შემდეგ. რა ეს დღეები სანამ ჩვენ ტელევიზიით გამოვიტანთ, ახალს მოვასმენლებთ, მანამდე მიდის აი ეგ მიჭყლეთ, მოჭყლეთ აი იმ ნაწარმოების, რომელიც სანდრო წავიდა პირველად და ჩატში იყო. მიდის სანახავად. ძალიან დიდი პასუხისგებლობა ის რომ 5-10 ეს სიმღერა, რომელიც სულ პოპულარულია და ტრიალებს და ამ დროს ჩვენ რაღაც თავისი რაღაც ინფორმით გამოგვაქ, რომელიც მაყურებლისთვის ცოტა ის იყოს, რა ქვია, გასაკვირი. სწორედ ის ხმები მთელი ცხოვრება სოლოს ასრულებს. ნათელში იყოს ბუბასული მარტო როგორც სოლისტი და უცბად აქ ექვსი ხმა. უცებ ანსამბლი ხო? საინტერესოა ძალიან. ძალიან საინტერესოა და ერთი კიდე ბუბას მერე სოლო თითქმის მე არც მახსოვს რომ ვინმე საერთოდ რეპერტუარში ქონოდა რომ აი მაინც და მაინც ხო? არის ესეთი მომენტი რომ ვერ ბედავს მერე სხვა როცა არა, იცით რა, გაბედვაზე კი არა. ეხლა მაგალითად გოგიდოლიძის სიმღერებს ძალიან კარგად ღერიან ბიჭები, ბავშვები, ახალგაზრდები მართლა ძალიან კარგად ღერიან. აი სანდროს არაჩულებრივად ღერის გალბატონი მარიკა კვალიაშვილის სიმღერას, მაგრამ გოგი არის გოგი. ისე როგორც ბუბა არის ბუბა, პელე არის პელე. ამიტომ იგი დამთავრებულია ყველაფერი, დარჩა ის სიმღერა იმ ადამიანის რეპერტუარით საქართველოს ისტორიაში. ჩვენ უბრალოდ ახალგაზრდობას ვახსენებთ ამ სიმღერას. ჩვენ გვაქვს გარკვეული რეიტინგი ახალგაზრდებში, ჩვენ სიმღერებს ძალიან ბევრი ადამიანი მღერის, განსაკუთრებით ხეულ სიმღერებს და გვინდა რომ აი როგორც პავაროტი თავის დროზე ვარშავა და პოპულარულ ხდიდა ოპერა და მე ოპერაში მიყავდა ხალხი, ხო, და ახლობით აი ესეთი რაღაცა არის რა. თუმცა ბევრი წინააღმდეგობა შეხვდა მაგის გამო და ეუბნებოდნენ რომ ძალიან ყოველთვის არსებობს, ყოველთვის არსებობს პრობლემა არის. უბრალოდ ძალიან მიხარია რომ ეს მოასწარეთ და თბილისობაზე შესრულდება ეს სიმღერა. გავიხსენებთ ბუბასაც, ძველ თბილისელებსაც, გიორგი ცაბაძეს, რა ვიცი, ყველა აბსოლუტურად ამ
ვიდეო. სიმღერაზე აუცილებლად. აქა ვართ ბატონო. ხო. მაგრამ იმედი იყო ჩვენს გვერდით ყოველთვის. რა თქმა უნდა, ყოველთვის ასეც იქნება. ძალიან საინტერესო, მე მომწონს რა ისი თამაში, რომ სხვადასხვა თაობები არეულია ალილოში და ამიტომ უფრო საინტერესო გამოდის, მე მგონი კიდე, რომ ყველა თავში ახმა ამ სიმღერის. კლიპი, რომლის გამოც ალილოს ალილო დაერქვა, იმედმა გააკეთა თავის დროზე ძალიან დიდი ხნის წინ, ეს იყო დაახლოებით 25 წლის წინ. ბატონი გურამ თამაზაშვილი, რომ არ ვახსენოთ, ჩვენი ხელმძღვანელი ადამიანი, რომელიც მთელი ცხოვრება ოცნებობდა, რომ ალილო გამოჩენილიყო და ალილო ფეხზე დამდგარიყო, აი დადგა ის დღე და სხვათაშორის 1 დეკემბერს ფილარმონიის დიდ საკონცერტო დარბაზში გვაქვს ალილოს შემოქმედებისადმი მიძღვნილი საიუბილეო საღამო, რომლისთვისაც ძალიან სერიოზული მზადება მიმდინარეობს. 25 წლის იუბილე. 25 წლის იუბილე გვაქვს და მგონი სამომავლო გეგმები. უცელქესი ადამიანი. როგორც მიუხვდით ეს სიმღერა და უკვე ჩვენმა მაყურებელმაც გაიგო, რომ თბილისობის დღესასწაულის ფარგლებში დღეს ძალიან ბევრი ღონისძიება იგეგმება და თქვენს მსმენელს ექნება საშუალება, რომ ჯერ რა თქმა უნდა ჩვენს ეთერში მოისმენენ ამ არაჩვეული სიმღერას თქვენი შესრულებით და შემდეგ უკვე შეეძლებათ, რომ თბილისობაზეც წაბრძანდნენ, მივიდნენ და მოусმინონ ამ არაჩვეულებრივ შესრულებას და ახლა უნდა ვიდნენ თეთრები. თეთრები. კი ბატონო, მიხეილ ჭონიშვილი. ფილოსოფიის ფერები. მიხეილ ჭონიშვილი საბაკე მოვარია და აჭირაერიძე უნდა შემოგვიყვეთ. აი, ჩვენს მიკროფონები. კი ბატონო, ტელეფონი ხდება. ჩვენს მიკროფონები. თევან დღეს თბილისობას და გვიხარია, რომ ჩვენი სტუმრები ხართ. ჩენიერია მართლა ძალიან ძალიან მელოდებით ისეთი ერთი კაცი სიმღერა ძველი თბილისი ისევ მიგონებს ნისლი ვიჩნდება დარდი ერთდროს პირველი მე ფაიტონა ქუჩაში ფეხით დადის ძნელი ყოფილა თურმე სიმერე გაუძელ თგილს წვიმა მოსულა ხშირად ვისვენე რაღაც მინდო და მეთქვა ვიხსენებ მაგრამ ვერ გავიხსენე რატო მომედი თქვენთან არც ფაიტონი არც ხენები რადო არაფერს მეტყვი სადმი მაქარ ჩემი ზამარელია
მადლობათ. ნამდვილად არაჩვეულებრივი. რაღა დაუმალოდა ცემლები წამომივიდა, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ენერგიულია და ძალიან მაგარია, პატარა სადღაც ცემლიანი. ცემდა არის, იმიტომ რომ ნამდვილად მართავს. მადლობა თქვენ. ანუ რაღაცას როცა ყვეები და მე მოლოდინი გაქვს. მოლოდინი უფრო მაგარი იყო. და უღრმესი მადლობა ამ ემოციისთვის. ცემლი ყველაზე გულწრფელი შეფასებაა, დიდი მადლობა ამისთვის. კიდემდილად და როდესაც დაწუნებული ვარ ძალიან მაგარი ნახვები და სიყვარული იქნება და შეფასებები იქნება